სახელმწიფო სამსახურში ვარ და საჯარო მოხელე ვარ და ვალდებულება მაქვს რომ ხელისუფლების პოლიტიკა გავატარო და ხელისუფლებას დაუჭირო მხარი. პარტიული თანამდებობა ხო არ გიჭირავთ? პარტიული არ მიკავია საჯარო მოხელე. ხო თქვენავთ რომ ვალდებული ხართ და იყოთ ქართული ეცნების ხარდა. მე ვალდებულად. და მომდივარ ჩემი სურვილით, რომ არავის არ დავძალებინა. აი რა გითხრათ, რას ვფიქრობთ აი ევროინტეგრაციაზე, რომელი პროცესით შეჩერდა ევროწოდებული რუსული კანონის გამო. თქვენ მე არ მგონია რომ შეჩერდა. ეხლა ეს ევროპარლამენტარები, ეს ევროპარლამენტარები, რომლებიც მსგავს ნარატივს ავრცელებენ, აი ცოტა ხნის მერე სხვანაირად აჭიჭიჭდებიან. გადაწყვეტილების მიღები პირები არიან, გაბატონო კეთილი. გადაწყვეტილი კი დღეს არიან, მაგრამ იქაც ახალი არჩევნები ჩატარდება და ბევრი რაღაცა დალაგდება დარწმუნებული ვარ. ამერიკასთანაც დალაგდება ურთიერთობა და ევროპასთანაც. აი ნახავთ თუ არა? აგერ მე შევხვდეთ ჩვენ და დავილაპარაკოთ.